ანუ 2 საათის წინ იმედს ედო განცხადება გომელაურის, რომელშიც გვეუბნებოდა, რომ ეს ნივთიერება მართლაც ჰქონდათ, ოღონდ ნაცებმა იყიდესო და ისინი იყენებდენო, ჩვენ კი გვქონდა, მაგრამ არ ვიყენებდითო. იმედმა ეხა 1 საათის წინ დადო იაგო ხვიჩიას განცხადება, რომლითაც ცდილობს იმედი, რომ ეჭვქვეშ დააყენოს ამ ნივთიერების წარმომავლობა. ანუ 2 საათის წინ გომელაურს ათქმევინეს, საიდან მოვიდა ეს ნივთიერება და ეხა პროპაგანდა ცდილობს, რომ იაგო ხვიჩიას განცხადებით უარყოს თავისივე შემოთავაზებული ვერსია. არ მიყვარს ხოლმე ეს ბანალური ლიტერატურული ანალოგიები, მაგრამ ორველის 1984-ში არის აი ეგეთი კონცეფტი, როდესაც ორი ურთიერთგამომრიცხავი პოსტულატი შეუძლია ადამიანს, რომ ჭეშმარიტებად მიიღოს ერთდროულად ორივე. ერთმანეთს გამორიცხავს რაღაცა, მაგრამ ერთდროულად ორივე ჭეშმარიტებად რომ მიიღოს. აი ეგ არის ორველიანური იდეოლოგია და რეჟიმი.